მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ნიკა ვარ და გიბრუნდით ახალ ვიდეოთი. დღევანდელ ვიდეოში ვიღებთ პირველ ვლოგს ამ არხზე და რაში მდებარეობს ეხლა ვლოგის შინაარსი რა. ჩემს უკან არის East Point-ი. დღეს მოვედით East Point-ში, რადგან გეცოდინებათ სენსუსას ვიდეო, სადაც ათამაშებს აი ამ კომპიუტერს. მოკლედ ნახეთ ეხლა ვიდეო რა. ბევრი ვიფიქრე როგორ გავათამაშო და ნუ აი ეს რა კომპიუტერი. და მოვიფიქრე რომ შაბათს 3 საათზე გელოდებით სულ ყველას East Point-ში. იმასთან, რა ქვია, შადრევანთან 3 საათზე შაბათს. არა აქვს მნიშვნელობა ას აქვს რამ ხელებიც გინდათ, იმ ხელები მოდით, დიდებიც მოდით, რავი, კომპიუტერი ვისაც გჭირდებათ და არა მარტო კომპიუტერი, რავი, მოდით სულ ყველა, აბსოლუტურად სულ ყველა, იმიტომ რომ ყველას ექნება შანსი მოგების. ეს არის ზუსტად მიზეზი, რის გამოც დღეს აქ ვიმყოფებით. ალბათ იცით, რომ მე კომპიუტერი არ მაქვს და ძალიან მჭირდება, ასე რომ დღეს ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს კომპიუტერი ჩემთან დარჩეს. ახლა ზუსტად არის 20 აკლია თითქმის 3-ს. არ ვიცი, ცენსუსა რამდენად იქნება აქ რა. კაროჩე აგერ ბიჭებთან ერთად ვარ აქ, არ უნდათ ალბათ ამათ გამოჩენა, მაგრამ პახოდუ აგერ ჩვენთან ერთად არის ოპერატორი თოკლი კუნა, რომელიც ხშირად ჩვენს ვიდეოებში ჩანს ხოლმე. თოკოს არხის ლინკიც აღწერაში იქნება, ამათ არხები არ აქვთ, თორე დავლინკავდი. კაროჩე წავედით ეხა რა. იქამდე გეტყვით რომ ვიდეო დაალაიქოთ, არხი გამოიწევროთ და ზარისყლაკი გააქტიუროთ. წავიდეთ აბა, რამდენი ხალხია? ვაფშე არა, ბევრი ხალხი. ცენსუსასთან ვინ არის აქედან აზრი არა ვარ, მაგრამ ის პოინტი მოუხოდიათ უკვე სახალხო განწყობა არის ის პოინტში. ლამაზი ნაჯუს არის. აქ ვართ რა და დავიცით ეს კომპიუტერი დღეს ჩემთან რჩება. კაროჩე შემოსულები ვიყავით ეხა აქ. რამეზე თამაში გვინდოდა იდეაში, მაგრამ კაროჩე გვეზარება, მაგრამ რა, დრო არის 15 წუთი დარჩა. კაი, ნახეთ რა სიმპათიური ბიჭია, ვისაც მახსოვს და მიწერა გაგესწორდებათ Instagram-ის და TikTok-ის აღწერაში იქნება. ტეღან მიკროფონის ცოტა კაკუნი ისმოდა იდეაში, აი ეს მეიკა რაც მაქვს აქ რა, მაგის კაკუნი ისმოდა, მაგრამ ეხა ცოტა ადგილი შევუცვალეთ და დიდად აღარ იქნება მაგის ხმა. მობრძანეთ რა, გეპატიჟებით, ეს ჩემი სახლი არის. ტერასა არის აქ, როგორც ხედავთ. მობრძანეთ, ნუ გერიდებათ. რომანტიკული ადგილია. არ ვიცი შეიძლება თუ არა გადმოსვლა, მაგრამ აქ შეგვიძლია რამე გავაფუჭოთ, იქიდან ავიდეთ, გადმოხვდეთ. 10 წუთი ღა დარჩა ცენსუსას მოსვლამდე. კიდე ერთხელ ვიძახი, კომპიუტერი ჩვენთან რჩება. აგერ ბიჭობო ვართ მოსული მოსაგებად, ძმა ოცნება მაგას ახდენი. აქ ხედავთ ეხა ჩემს კომენტარს, რომელიც ცენსუსამ თავის ჩანელიდან გადააზიარა სტორიზე. კაროჩე მოსაგებად ვართ აქ მოსული რა, რო ისვეთ და იმედია ეს კომპიუტერიც წავალ დღეს. თორე მაგარი გამიწყდება. ველოდებით, საათს რაც შეეხება არის 15 წუთი არის უკვე 4-ის და ცენსუსა ჯერ არ ჩანს. ნახე ხალხო რამდენი ხალხია აი აქ. შადრევანთან ხო დაგვიბარა, შადრევანთან ეს ხალხი ვინც არის, ყველა ელოდება იდეაში ცენსუსას რა, იმიტომ რომ ყველა არიან ბიჭები. კაროჩე დაველოდებით, ეხა იმედია მალე მოვა, კომპიუტერს მე ვიგებ რა. სადაა ის მაღაზია? იქ არის. მოიჭველი იცი? სწორი დადო ძმა. სადაა? რომელი? სადაა ძმა? მანქანაში. ო, თქვენ გენახვალეთ, ხო არ გადავა. არა ვარ, არა ვარ, არა ვარ. გადავიღებ ფოტოებს ყველა. აი, ეხა უყურეთ. დაიც ცოტა. დაიწიეთ. ცოტა იქით რომ გადმოვიღოთ. ფარი. თუ მიხვდებით რა უნდა გავაკეთოთ. კალათბურთი, კალათბურთი. მევლო, რას გამოვიდი კალათბურთიდან? ჩვენ ეხა ნელ-ნელა დავაწყობთ რა. ხო, თქვენ ყველანი გაგვიშვით, რა. რომ იქამდე იმას რა. კარგი. არა, პრობლემა. აი, იმედია ჩაგდებაზე იქნება. კარგად ვისვრით იმედია, ძმებო, უნდა მოიდომოთ, თქვენ ცოტა ისვალოთ ყველამ რა. კაროჩე ეს კომპიუტერი დღეს ჩვენთან რჩება. ა მოდი ვნახვი რა. იქ გვიწევს ბურთის სროლა. იმედია ჩავაგდებ რა. კაროჩე ხალხო, ეხა ვებაზრეთ ცენსუსას ოპერატორს, ჩაწყობები არ ხდებაო. გოგოროვი, მოდი ძმა. იმბავს ფეხბურთის ბურთი რატო ეჭირა შენი აზრით? ოპერატორმა იცი რა გვითხრა? ფეხით უნდა ჩააგდო. კაროჩე გოდოლაძე გვჭირდება აქედან ძმაო, ფეხბურთელი კომანდა გვჭირდება. ფეხით უნდა ჩავაგდოთ და ძალიან რთული იქნება, დაგვერხა. ხო ჯერ გითხრა. ფეხით თუ ხელით? ხელით იდეაში. ხელით, დავაი. აუ, რა რთული ყოფილა აქ დგომა. ნუ ნერვიულობ, ეგრე, ეგრე, მობისმენე, თუ ინერვიულე ვერ ჩააგდებ. დამშვიდი, ჩაცვალე რომ არ იღებენ, მიდი. დავაი. არა, უშავს. დაიჭირე ახლა. თვალები დახუჭე. დახუჭე, კარგად დახუჭე თვალები. დახუჭებული. სო, ჩუ, ჩუ, ჩუ. ჯერ პატარაები შეუძლია. ჩუმად, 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 ჩუმად. რას ფიქრობ? საითაა? ისროლე. არა, კაროჩე ვისროლე, გასული ვიყავი. მე ვერ ჩავაგდე რა თქმა უნდა, ცოტა დამაკლდა ძალიან. მერე წავალთ და ვიკიშკავებთ. მაგრამ მე ცოტა დამაკლდა კაროჩე. იდეაში უნდა ჩამეგდო რა, მაგრამ არა უშავს თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ და საერთოდ გააქტიურეთ. მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო იყო გადაღებული 21 დეკემბერს, ახალ წლამდე. ეხლა არის 7 იანვარი, დღეს არის მშვენობა, ასე რომ გილოცავთ ყველას მშვენობას, მრავალს წარით ჯანმრთელები და გახარებულები. ეს არის ამ წლის პირველი ვიდეო. ახალ წელსაც გილოცავთ ბარემ ყველას. ძალიან მაგარი წელი უნდა იყოს ეს წინა წელთან შედარებით რა. მოკლედ მე კადრების მერე ტელეფონები დაგვიჯდა. თან ისე მაგრა გვშიო და გადაღება დაგვავიწყდა საკიშკავოდ რომ წავედით მაკდონალდში და მანდ რჩება ვიდეო რა. აქედან დაგემშვიდობებით რა.